შემაჯამებელი არტ-ეფემის დროც დადგა ფორტუნას ეთერში. ძალიან ენერგიული სტუმარი მყავს, მშვენიერი და განსაკუთრებული. Და სანამ ძირითად კითხვებზე გადავალ, აუცილებლად ვიტყვინო, ესე იგი, სხვანაირი ახალი წელი იყო. 31 დეკემბერი ალბათ ყველა დამეთანხმება. იქიდან გამომდინარე, რომ დიდი ღონისძიებების ორგანიზების საშუალება ორგანიზატორებს არ მოგვეცა. Და კონკრეტულად მომღერლებისთვისაც უჩვეულო იყო, ვერ ვიტყოდი მოწყენილი, რატომ? იმიტომ რომ ძალიან იშვიათად გვეძლევა იმის საშუალება, რომ ჩვენ ოჯახის წევრებთან ერთად შევხვდეთ აი ამ უმნიშვნელოვანეს თარიღს. და ეს მოხდა წელს 2021-ს. მე მგონი ყველა შევხვდით ჩვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. ყველა ადამიანი საყვარელია და გამორჩეულია ჩვენთვის, ჩვენს მსმენელს გულისხმობდა, ჩვენს მაყურებელს. თუმცა ოჯახი არის მაინც ოჯახი. ხოასია, ნუცა ბუზალაძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, თათა მივესალმებით თქვენს მსმენელს. ყოველთვის ძალიან მიხარია თქვენთან სტუმრობა მართლა და მიულოცავ რადიოდან ჩემს მსმენელს ახალ წელს, შობას და გისურვებთ, რომ ეს წელი ყოფილიყოს სურვილების ასრულების წელი. ყველაფერი საუკეთესო მინდა რომ მოხდეს თქვენთვის წელს მართლა მთელი გულით. რაც ცუდი მოხდა, ყველაფერი დაგვეტოვებინოს 20-20-ში. ხო, რეალურად თებერვლის 11 რიცხვამდე მაინც ძველი წელია, ამიტომ ვემადლიერებით ასე თუ ისე, მიუხედავად ყველაფრისა ძველ წელს. და უკვე განსაკუთრებული სიახლეებით აუცილებლად ველოდებით 2021 წელს, რომელიც ძალიან მალე ოფიციალურად, როგორც ითქვენ ხოლმე, შემოაბიჯებს ჩვენს ოჯახებში. რაც შეეხება კონკრეტულად ახალი წლის ღამეს, მე ბევრ კითხვას არ დავსო, უბრალოდ ვიტყვი, რომ ტელეეთერის მეშვეობით შენი ნახვის საშუალება მოგვეცა. ის მშვენიერი კაბა, რომელიც შენ გეცვა, რომელიც სალაპარაკო გახდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, მოდი მოგვიყევი რა, რომელი სიმღერა წარადგინე, რომელსაც დღეს ჩვენ დავაპრემიერებთ. ფორტუნას მსმენელს ექსკლუზიურად მიეცემა იმის საშუალება, რომ მოისმინოს ახალი ნამუშევარი ჩვენს ეთერში, გათენდეს, გახლავთ სახელწოდება, ტექსტის ავტორი, კომპოზიტორი, ყველაფერი გვაინტერესებს. მოკლედ, სადღაც დეკემბრის დასაწყისში დავიწყე უკვე ფიქრი იმაზე, რომ ახალ წელს მინდოდა ესეთი ლამაზი საახალწლო სიმღერა რომ ქონოდა. დიდი ხანია სხვათაშორის მინდოდა და რაღაცა იდეაში მქონდა და ამიტომ დავიწყე ამაზე მუშაობა. ასევე ძალიან მინდოდა რომ კლიპი მომესწრო, თუმცა ვერ მოასწარე ახალი წლისთვის და სულ არაფერს მაინც ვიფიქრე რომ მაინც მინდა რომ გადავიღო და როცა მზად იქნება აუცილებლად ამასაც დავდებ. თუმცა სიმღერა მიხარია რომ დავაპრემიერეთ და შოუ-ბიზნესის დღეს რომ სიმღერა ეს ორმაგად გამიხარდა ძალიან და ნუ ამ სიმღერას რომ მოუსმენთ, ანუ ეგეთი კაბა წარმოგიდგებათ რა, რაღაცა აი ძალიან პრინცესული, ბჭყვიალა, აი ძალიან თან პომპეზური. და ამიტომ ეს რომ მქონდა იდეაში ლაშას უთხარი ჯოხაძეს და ეს კაბა შექმნა ლაშა ჯოხაძემ და ძალიან დიდი მადლობა მინდა ამისის გადაუხადა მას, რომ ესე ჩემს იდეას ესე ფრთები შეასხა და ამ კაბაზე მართლაც რომ ძალიან კარგი გამოხმანუ. მე მგონი სიმღერაზე შემთხვევით რა ლაშას მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, მართლაც განსაკუთრებულ ადამიანს, პირველ რიგში პიროვნებას და შემდეგ უკვე თავისი საქმის დიდ პროფესიონალს და წარმატებულ 2021 წელს უსურვებ, იმიტომ რომ მოდისფეროში არსებული ადამიანებისთვის რაღაცა ისეთი სხვანაირი გამოდგა 2020 წელი, ისევე როგორც ყველა სფეროს ძალიან დიდი პრობლემები შეუქმნა. ვებძვით ამას რომ არ იყოს ესე, მაგრამ ნუ რაც არ უნდა თქვა, მაინც თვალი რომ გაუსწორო სიტუაციას, აი მაინც სხვათაშორის მე წლის განმავლობაში მაინც მქონდა ინტერვიუები დიზაინერებთან, რა თქმა უნდა, და ვეკითხებოდი და თავის თავში აღმოაჩინეს ახალი ძალიან საინტერესო პროფესიები, რომლის მიმართაც ესე განსაკუთრებული ინტერესი გამოიჩინეს მათ წლის განმავლობაში, გადაიკითხეს ყველაფერი თუ კი რაიმე იყო გადასაკითხი და აი ესეთი VIP შეკვეთებიც და დაკვეთებიც ყოფილა წლის განმავლობაში. არ ვიცი სად იბრანჭებოდნენ ეს ადამიანები და ისთვის ჭირდებოდათ, მაგრამ იყო კი VIP ივენთები და შეხვედრები და ესენი იყო, ჩემთანაც იყო რა თქმა უნდა. თუმცა ის აფხულში ყველაფერი რომ გაიხსნა, ძალიან კარგი კონცერტები გავაკეთე, უკვე მოყოლილიც მოგსვეს, ძალიან კარგი იყო მართლა. ესეთი ცეცხლოვანი ის გამოვიდა, ზაფხული გამოვიდა, თუმცა მე ყველა ვნახეთ შედეგი, რაც ძალიან ცუდი იყო რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ არ ვიცი რა, ამ პერიოდში ყველანი ეს ერთად უნდა დავდგეთ და ერთმანეთს ხელი შეუწყოთ იმაში რომ მალე დავამარცხოთ ეს ვირუსი და გადავაგოროთ ეს რთული პერიოდი ერთად და შემდეგ მე ესეთი რაღაცა ოპტიმისტური
მიდგომა მაქვს ყოველთვის ყველაფერთან და გონია რომ ეს ისევ ერთმანეთთან კონტაქტით დახმარებით ერთმანეთს ისევ მგონია რომ ამოვალთ ამ ყველაფერს. მეც ასე მგონია გაურთულდეთ ერთმანეთს რა თქმა უნდა და შეძლებს დაგვარად ვიყოთ სახლში. აი დარჩით სახლში აღარ უყურს ხალხს აგრესია ეწება და ვიყოთ ჩვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად სახლში და ძალიან იშვიათ მდგომ მე უბრალოდ არ გამოდის რომ სახლში დავჭერთ. მეც არ გამოდის, ან არაფრით არ გამომდის რა. ერთი-ორჯერ ვცადე რომ სახლიდან წამეყვანა ჩვენი გადაცემა და მითხრეს რა არა არა შენ ფორტუნა სტუდია ძალიან მინდა მეც, მაგრამ არც მე არ გამომდის. უბრალოდ ჩემ ხასიათში არის. ხო, მაგრამ ნახე როგორი პირბადით მიზიხარ აქ სტუდიაში და არ მიხსენი არაფრით. მოდი გათენდესთან დაკავშირებით მომიყევი, ვიცი რომ დიდი ხანი ემზადებოდი ძალიან გააზრებულად. მოგინდა რომ განსხვავებულად შეგექმნა ეს ნამუშევარი. ან კომპოზიტორს გულისხმობდა არა მხოლოდ, მოდი აი მომიყევი, როგორ მოხდა თქვენი შეხვედრა. კომპოზიტორი არის ძალიან კარგი გოგო და მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ აღმოვაჩინე ესეთი გოგო. ჩემმა უახლეს მომეგობარმა გამაცნო და ნათიამ ივანიშვილმა დამიწერა დაწერა სიმღერაც, ტექსტიც თვითონ დაწერა და შემდეგ რომ ფიქრობდით არანჟზე, ნუ არანჟს ყოველთვის აკეთებინე ბორიკოს, იმიტომ რომ ბორიკო ყველაზე კარგად მიგებს და ყველაზე კარგად აკეთებს და სტუდიაშიც ჩავწერე ბექა ნიკოლაიშვილთან, ბექამ დამიქსა და ამასწერა და ნუ მოკლედ ძალიან კარგი პროფესიონალები მუშაობდნენ ამ სიმღერაზე. ნუ სხვანაირი, ანუ იმდენად იმედიანად ვიყავი რომ აუცილებლად კარგი იქნებოდა, რომ მე მგონი რომ ესეც გამოვიდა და ანუ ტექსტიც ნათიას ეკუთვნის, კომპოზიტორიც ნათია. გასაგებია, რაც შეეხება კლიპს, ნუ სიმღერის შემდეგ, როდესაც სიმღერა შეიყვარებენ ხოლმე, ავტომატურად კლიპის გადაღებაზეც ფიქრობენ და მე რაღაცა ესე ფიქრობ, რა არ ვიცი, თუ მოვასწარი კარგი იქნება. ზაფხული თუ არ მოვაიქამდე, ძალიან კაი იქნება. ხო და თან მინდოდა რომ ანუ ესეთი სულრო, ესეთი ნეგატიური ინფორმაციები ესმის ხალხს და რაღაცა მე მინდოდა რომ რაღაცნაირად პირიქით პოზიტივს სუცდილობ ჩემი გვერდიდანაც და ყველაფრით ზოგადად რომ რა შეიძლება მეტი რაღაცა პოზიტიური მესიჯები, პოზიტიური სიმღერები, ესეთი რაღაცები რომ მივანიჭო, ესე რომ ვთქვათ, მაყურებელს. ხო, რომ გაამხნევო შენი ერთგული მსმენელი. დედის ერთთან ნუცა ბუზალაძე თქვენ თუ იცოდით, იმიტომ რომ იმდენად მოყვარულია თავისი მეგობრების გეგონება რომ ბევრი დაძმა ყავს, მაგრამ არის დედის ერთა და რაც მთავარია გიჟდება როგორც ყველა ადამიანი საკუთარ დედაზე და საკუთარ ოჯახზე. ხო, შენ რა მითხარი იცი, აი შენი გამომუშავებული თანხებით, შენი სიმღერით, შენი აი ამ შვენიერებით, ესეთი გამოპრანჭული რომ ხარ ხომ ყოველთვის სცენაზე, ახერხებ თუ არა საკუთარი პროფესიის წინ წაწევას თუ სხვა რაიმე ბიზნესში ხარ ჩართული? იცი რა, იმდენად, აი 16 წლიდან მე უკვე გამომუშავებ, ანუ იმდენად დამოუკიდებელი ვარ და გამომიმუშავებ, ანუ ჩემი პროფესიით უკვე შეიძლება ითქვას რომ კარგად და ისე რომ იმასაც ვახერხებ რომ თქვათ ჩემებს რამე თუ ჭირდებათ ყოველთვის გვერდში დაუდგე და იმასაც ვახერხებ რომ ჩემს პროფესიას რაც ჭირდება ისიც სწორად გავთვალო. Ну ამას რა თქმა უნდა სხვა, ანუ მე ისე ვერ ვიქცევი ხოლმე როგორც შემხელა გოგოები იქცევენ, ან როგორც 18, 17, 16 წლის გოგოები იქცევენ. ყოველთვის, იმიტომ რომ ახაც მე ავირჩე ის რომ მე მინდა დამოუკიდებელი ვიყო და აი ესე ვიცხოვრო დამოუკიდებლად, მაგაც უკვე ძალიან ბევრი პასუხისგებლობები მოყვება რეალურად და ეს კარგიც არის, ესე ძალიან მიხარე რომ ესე მოხდა, იმიტომ რომ პატარა ასაკში მომიწია ამ ყველაფერთან შეჯახება, ესე რომ თქვა და ძალიან გამიხარდა ეს, იმიტომ რომ ეხლა უკვე ამ ასაკში 23 წლის ასაკში უკვე ისე ვარ რომ მართლა შემიძლია რომ უკვე იმის ბედნიერება მოქვს რომ სხვა ჩემთვის საყვარელ ადამიანებსაც დავეხმარო, ვისაც რაში დაჭირდება, არა მარტო ისე რომ აი თქვათ ფინანსურად ხო, არამედ აი რჩევებით იგივე, გვერდში დგომით ხო, ყველანაირად ვინც მიყვარს ჩემ, ანუ ეს მინდოდა ყოველთვის ბავშვობიდან რომ ამის უნარი მქონო, ანუ ამის შესაძლებლობა მქონოდა რომ შენთვის საყვარელ ადამიანებს დაეხმარო. ჩემთვის აი ყველაზე დიდი მიღწევა რაც არ უნდა პროექტში გავიდე, სადაც არ უნდა გავიმარჯვო 10 წლის მერე, სადაც არ უნდა ვიყო, მაინც ეს შენ იგივე ნუცა იქნები, ხო? შეგიძლია რომ დაეხმარო შენ საყვარელ ადამიანს. ნუცა, ყველა ადამიანს აქვს თავისი ეს უცნობი ისტორიები, რომელიც ჩვენ არ ვიცით. არც ერთმა ჟურნალისტმა არ იცის, არც ერთ გადაცემაში არ გითქვამს. აი უცნობი ნუცა ბუზალაძე გაგვაცანი.
უცნობი ნუცა ბუზალაძე არის, აი წეღან როგორც თქვი, აი ალბათ აი ძალიან ესე რომ ვთქვათ, ნუ აი ალბათ ყველანაირად რომ ის მოყარე რაღაცა ეს ძალიან ჩანს, მაგრამ აი ძალიან უყვარს ჩემიანები და ზედმეტად ესე რომ ვთქვათ დედა ჩემზე ვარ, აი ზედმეტად ისეთი რა მზრუნველი ალბათ ბავშვობიდან, ეგ იმის გამო რომ ჩემთვის ყველა დედა გმირია, ვინც შვილი გაზარდა ესე რომ ვთქვათ მაინც მარტო, მიუხედავად იმისა, რომ დეიდა ჩემთან ცხოვრობდით ნახევრად ხო სტამბულში, მაინც მარტო ხარ შენ ხო, ანუ 13 წლიდან ბაბუც გარდაიცვალა რაღაც და მაინც ყველაფერთან მარტო უწევდა გამკლავება. მამა ჩემი ცოცხალია, კარგად არის, თუმცა ანუ ესე არ ვიყავით, რომ ანუ მამა ჩემთან ერთად არ მიცხორი არასდროს და მაინც დედა გზრდის მარტო ხო. ჩემთვის ესეთი დედები არიან გმირი დედები, როცა შვილს ისე ზრდი, რომ აი მართლა აი ყველაზე კარგი ბავშვობა მქონდა, მე ესე ვთვლი და ამიტომ ვარ ესე დედა ჩემზე და ალბათ ეს არის ჩემი ისეთი მხარე, ცოტა ისეთიც რა ქვია, რომ გინდა რომ აი ყველაფერი გაუკეთო, ყველაფერი აუნაზღაურო, რაც გაგიკეთა, სახლი უყიდო, აი ყველა სურვილი აუსრულო რაც ქონდა. ეს შე ყველაფერი მოახერხე. კი. კოჩა. ყველაფერი მოახერხე. არა, მიზანსტრაბული რო ხარ, მიზან დასახული, ესეთი გამორჩეული. ეგეთი არ ვიქნებოდი, ანუ წეღან რაც თქვი ალბათ, რომ აი დედა ჩემი ესე რო არ ყოფილიყო და ეს ყველაფერი მე რო არ მენახა ალბათ. შეიძლება ესეთი мотиваცია არ მქონოდა ცხოვრების, რომ აი ყველაფერი გავაკეთო საერთოდ და გავუკეთო ყველაფერს. ეკრანზე ხო იცი ყველაფერი ლამაზად ჩანს, აი ეს ლამაზი კაბები, ეს გამოგონია რომ მე პრობლემა არ, ანუ მაგალითად ხა ყველა ვინც მიყურებს მე ხო ხასიათს რო უყურებ, ყველას გონია რომ მე პრობლემა არასდროს არ მქონია ცხოვრებაში, ხვდები არა და ისეთი პატარა ასაკიდან მქონდა და ისეთ პატარა ასაკში ვჭრიდი მაგ პრობლემებს მე თვითონ, რომ ეს ვერავის ვერ წარმოუდგენია. ალბათ ეგეთი არის ისეთი ნუცა ვის ვინც არავინ არ იცის. ხო, ანუ არ გიცნობენ როგორ ჩანს. კიდევ ხომ არ არის რაიმე ისეთი, თუნდაც ჰობი რომელიც ჩვენ არ ვიცით. არის ეგეც რაღაც, რომ აი პატარა რო ვიყავი, მაგალითად აი 6-5 წლიდან სახში ყოველთვის ვატარებდი კონცერტებს და უკვე მაგ ასაკიდან ვყიდდი ბილეთებს. ოღონდ ბილეთებს ფას ვადებდი ისეც, რომ უკვე გათვლილი მქონდა მაგ ასაკში, რომ დედა ჩემს რო ყავს პარტნიორები, ის პარტნიორები ხო ბიზნესმენები არიან და იმაძე ვთვლიდი, რომ ანუ ფას ისეც ვადებდი $50, რომ იმათ თვის პრობლემა არ არის. და ყიდულობდნენ? აბა რა სიზანენ ხო, სტუმრად რომ მოდიხარ და ბავში რო გეუბნება, ბილეთი იყიდეო, ხო იყიდი. ой მე ამ ფულს ვაგროვდი ბლოკნოტებს რაღაცებს ყიდულობდი, ჩემი დეიდაშვილებს ყიდულობდი კიდე რაღაცებს და ნუ ესე რა, ესე ბავშვობიდან ვაკეთებ. ხო და იმ 5-6 წლის ასაკში რომელი სიმღერა იყო შენი უსაყვარლესი, რომლითაც აი $50 რო ღირდა კონცერტი? ეს ყველასნა ეყურებინა და სამჯერ ვიცვლიდი კონცერტში რა, სამჯერ ვიცვლიდი და სხვადასხვა სეტები მქონდა რა, ანუ როკსაც მღეროდი იქ, ანუ თან ცეკვავდი ბავშვობიდან და ესე იგი დეიდა ჩემს კაბებს რომ ვიცმერდი, ბუშტებს ვიდებდი ხოლმე, რომ ვითომ კერდი მაქ დიდი, ანუ ბუშტებს და ეს ვღეროდი, ანუ ძალიან სასაცილო ვიყავი ბავშვობი. Ну თავისი ყველაფრით რა, როგორც უნდა იყოს კონცერტი. ყველა მაკიაჟები და თმები და ამბავი. სხვათაშორის მაკიაჟის კეთება, ყოველთვის თავისი მაკიაჟით ხომ ის ხოასია. ყოველთვის და მოკლედ ესე ვაკეთეთ ხოლმე, ძალიან ბერთობა და მე ნელ-ნელა ჩემი კონცერტი ხო დაიხვეწა, მეც დავიხვეწა და ნუ სახლიდან მოდის ყველაფერი ესე რომ თქვა. მესმის. სხვადასხვა ერთ სიმღერას ასე ბავშვობაში მღეროდი, 6 სიმღერა ვიმღერე, ანუ აი 6 წლის რომ მღეროდი თუ 7 წლის, 6 სიმღერა ვიმღერე თურქეთის ვოიში მერე. ლეიდი მარმალადს მღეროდი ბავშვობიდან რა. ძალიან ცუდად ოღონდ ბავშვობაში და ნუ მერე დავიხვეწე ნელ-ნელა. ყველაზე ხშირად რომელ მომღერალს გამსგავსებენ? ყველაზე ხშირად მამსგავსებენ. ნუ ეხა TikTok-ი ხო გავხსენი TikTok-ს? ნუ TikTok-ის ისეთებს ხედავ ხოლმე, რომ არ ძალიან კარგად ყობას. ვაიმე არიანა გრანდე, ანუ მე ბავშვებს ვერ მამსგავსებს ჩემ თავს ოღონდ და ხალხი რატომ მამსგავსებს ვერ ხვდები. მაგრამ ყველა მიწერს არიანა გრანდეს გავხარ ხანდახან არიანა გრანდე, მაგრამ მე ვერ მამსგავსებს. შენ შინაგანად აი მაინც შენი ინსპირა ხო არის ხოლმე, რომ ინსპირაცია ჩემი არის ბიონსე, ძალიან მიყვარს, ან ჯენიფერ ლოპესიც ძალიან მიყვარს და უფრო ესე რომ ვთქვათ ალბათ გარეგნობით და ცოტა ჩაცმისტრი და რაღაცა უბრალოდ ჯენიფერ ლოპესს მომსგავსებენ. გასაგები. ანუ დუეცას ავტომატურად როდესაც როდესაც ჰოლივუდის ვარსკვლავი გავხდები, მე აუცილებლად ჩავწერდი. მაგრამ ქართულ მომღერლებთან კოლაბორაციაზე ვიკითხავ და ახალ ალბომთან დაკავშირებით. ქართულ მომღერლებთან დუეტი სხვათაშორის აი ანდრიასთან ვაკეთებ ხოლმე, კარგად ეწყობა. კი, ნახე მე ანდრია გველესიანთან ერთად. კი, თუმცა ხა ახალ ალბომზე რომ დავიწყებ მუშაობას, აქ აღარ მინდა რომ ჩავწერო, უფრო ვფიქრობ რომ უკრაინაში ჩავწერო ახალი სიმღერები იქაურ სტუდიაში. ანუ არ ჩერდებიან ხო? მოდის და მოდის თქვა სხვადასხვა წინადადებები როგორც ჩანს. კი ბატონო, იმიტომ რომ მე არ ჩერდები, ანუ მე ყოველას ურეკავ, ყოველას წერ რაღაცა და მაინც არ მინდა რომ გავჩერდე არასდროს.
ანუ ახალ ალბომზე რადგან დაიწყე მუშაობა, სავარაუდოდ ძალიან მინდა რომ ჩავწერო ახალი ალბომი. და საავტორო სიმღერებთან დაკავშირებით რას მეტყვი? საავტორო სიმღერები, რა თქმა უნდა, იქნება ერთი ხუთი სიმღერა მაინც მინდა რომ იყოს ჩემი და დანარჩენი სხვადასხვა კომპოზიტორების. აი ნათია ივანიშვილის სიმღერები ძალიან მომწონს და ალბათ ორ სიმღერას კიდე ჩავწერ ნათიას სიმღერებს თან მომეწონა. ქენ ცოტახანში მოისმენთ იმ ნამუშევარს, რომელზეც საუბრობდით, სიყვარული შენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ როდესაც აი ესეთი აქტიური ხარ, ხო, აი თვალები გიწყინოს, აუცილებლად ხარ შეყვარებული, მე ასე მგონია და ზოგადად უნდა იყო კიდეც. ვინ არის შენ რჩეული? ოჰო, როგორ გიყო გამოშ. თვალებში აუყურებს. ა დიდი ხანია ამაზე ვაპარაკო. იცი რა არის, აი ჩვენ პირდაპირ ადამიანი რომელსაც უყვარხარ და რატომაც არ უნდა გაიგოს რომ შენ გიყვარს ჩვენი ეთერის მეშვეობით. არა, თქვენი ეთერის მეშვეობით რატომ უნდა გაიგოს? იცის ისედაც კიდევ ერთხელ. არა, თათა, არა. არ მეტყვი, კარგი. მე გეტყვი ერთ რაღაცას, რომ მე 19 წლიდან, ზუსტად 19 წლის ყო პირველ დროში მყავ, 19 წლიდან ვარ შეყვარებული. აი გეტყვი რატო დავსვი ეს კიდე? რატო? ზოგი ამბობს, რომ ეს ბიჭი არ არის ეროვნებით ქართველი, ანუ სიტყვაზე ვამბობ, ან ქართველი, ანუ როგორც ჩანს ქართველია, ძალიან გაეხარდებათ, იმიტომ რომ ძალიან მოხიბლულები არიან შენი როგორც მონაცემებით, ისევე პიროვნებით და დღევანდელი გადაცემის შემდეგ კიდე უფრო ბევრი რამ გაიგეს მათ შენ შესახებ, იმიტომ რომ ნუცა როგორიც ჩანს, ესე კი არ არის, მან აი ამ ყველაფრამდე ძალიან დიდი გზა გაიარა. კი ბატონო, ანუ ეს იცი რა მინდა, რომ აი უფრო დრო რო გავა მე, მინდა რომ აი გოგოები, ანუ რომ მოვყვები ხოლმე რაღაცას, ის კი არ თქვა რომ აუ თავში აქ ამას ავარნელი და რაღაცა და რაღაცა ერთი შეხედვით ზერელეთ რო ამბობ. ანუ მინდა რომ ყველა მიცოდეს ისტორია, თქვათ, და მე განსაჯომ, თქვათ, რას როგორ მივაღწია და რატომ მივაღწია. ესე ანუ ერთი შეხედვით რომ ნახავ რომ რაღაც ფოტოს დადებ და რაღაც, ანუ არ იცი რეალურად რა ხდება და რა ხდებოდა ამ ადამიანის ცხოვრებაში. კი, ნამდვილად ასეა და მე გისურვებ ყველაფერს საუკეთესოს, რადგან თქვი რომ შენი წელია და ისედაც რომც არ ყოფილიყო შენი წელი და ეს ახალი ტატუც გვაჩვენე აქ პირდაპირ ეთერში Facebook Live-ში ჩანხარ. ძალიან გამეხარდება რომ ყველანაირი წარმატება, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს ფორტუნა უღიმის, უღიმის და უღიმის ასეა რა. მე რას ფიქრობ გეტყვი თათა კიდე, ანუ რას აი გამოცდილებასაც რაც მქონია, ხა ვთქვათ შენთან რა გამოცდილება მქონია, მაგრამ ნუ მაინც რასაც ვაკვირდები, ადამიანი რაც უფრო მეც სიკეთეს აკეთებ. ეს სიკ ანუ იმიტომ გიღიმის მერე ფორტუნა, მე ესე ვთვლი რა, რომ იმიტომ გიღიმის მერე ფორტუნა, რომ შენ სხვა ადამიანებს კარგს უკეთებ და კარგი გინდა სხვისთვის. მე არ მჯერა იმისი, რომ ადამიანს გაუმართლოს რამე შენ იღბალი ქონდეს, მაშინ როცა დაბუღმილია სხვისთვის, ცუდი უნდა ბოროტია და არავისთვის სიკეთე არ გაუკეთებ, მაშინ როცა ამის შესაძლებლობა ქონდა. და მე ფიქრობ ესეთ ადამიანებს, ვინც არ როგორის რომელ სფეროშიც არ უნდა იყოს ეს ადამიანი, ყველას გაუღიმებს ბედიც, იღბალიც და ყველაფერი. ან დამსახურებულად გიღიმის ფორტუნაში. და იცი რა, ეს ჩემი სახითაც შეგვიძლია დავაჟღეროთ ეთერში, რატო იცი? ყოველთვის ჩვენ გადაცემის დასასრულს, როდესაც უახლოვდებით, სანამ პრემიერა გვაქვს ხოლმე ეთერში, გურჩევთ თუნდაც ჩენას, ჩენი ასაკის ახალგაზრდებს, რომლებიც გვისმენენ ჩვენი ეთერის მეშვეობით, რომ ბევრი უნდა იშრომონ იმისათვის, რომ მიიღონ ძალიან კარგი შედეგები და მუსიკეთის კეთება ისედაც ყველა ადამიანშია ჩემის აზრით და დარწმუნებული ვარ რომ აი ამ პერიოდში მითუმეტეს, ანუ ამ პერიოდში უფრო გამოჩნდა ეს რა, არა რომ აი საჭიროა. აი შენ რა განახა ამ პანდემიამ? იყვნენ ისეთი ადამიანები, ვინც ზურგი შეგაქციეს, რაღაცა გაწყენინეს, ხო? იცი რა, მეც ვაწყენინე ერთ ადამიანს, რასაც ძალიან ანუ რა თქმა უნდა, მაგრამ რეალურად ამ პანდემიამ ისმანახა, რომ უფრო უნდა დავაფასო ჩემი ახლობელი ადამიანი, აი ჩემი ნათესავები, აი ჩემი უფრო სისხლიდან ხორცი, აი ჩემი ახლო ისეთი ადამიანები, რომლებსაც მართლა კარგი უნდათ ჩემთვის, ანუ და ყოველთვის ჩემი პროფესიის გამო, ანუ სადღაც ვიყავი და ვერ ვაქცევდი ამ ადამიანებს ესეთ ყურადღებას და ეხლა რომ ვაქცევ ყურადღებას, ისე მომწონს და ისე მომწონს მათთან გატარებული აი ყოველი წუთი, რომ ვფიქრობ, რომ ეს მაკლდა და ეს შევივსე. ანუ ბევრ ამაზე დაგაფიქრა. კი, კონკრეტულმა 2020 წელმა. რას ეტყვი იმ ადამიანებს, ვინც შენ როგორც აღნიშნე, გული დაგწყვიტეს? აი, რა შეიძლება უთხრა, რომ როგორ ესე რო აღარ მოიხსენე ერთი, მაგრამ რჩევის ისე არის, ვინც გული დამწყვეტა, მე მაინც მგონია, რომ ჩემი ბრალია ის, რომ ანუ არ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ დაუმსახურებლად მოიქცა სხვა ადამიანი ჩემთან. მე რო ვაანალიზებ რაღაცებს, რაღაცის გამო ეს მოხდა და მოკლედ დიდი ისტორიაა და მაგიტო ისეთი არაფერი.
ისეთი არაფერი. თუმცა დიდი სამომავლო გეგმებით ოცნებაზეც მითხარი. რა არის შენი ოცნება, რომელიც აუცილებლად უნდა ახდეს 2021 წელს? მე გისურვებ ყოველ შემთხვევაში და დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება. ძალიან მინდა, რომ ბევრი ადამიანის ცხოვრება შევცვალო უკეთესობისკენ. ეს არის ჩემი 20-21-ის ძალიან დიდი მიზანი, იმიტომ რომ ჩემს გარშემო ბევრ ადამიანს გაუჭირდა ძალიან, ფინანსურად არ მომბო, სხვა მხრიდანაც გაუჭირდა და მინდა, რომ ყველას 20-21-ში, ვისაც შემეძება, ყველას დავეხმარო აბსოლუტურად. ეს იქნება ჩემთვის ყველაზე დიდი ოცნება 2021-ისთვის. კარიერასო თავი დავანებოთ, მაგრამ კარიერა ისედაც ვიცი, რომ წინ და წინ წავა. ძალიან კარგი. მეც დარწმუნებული ვარ ამ ყველაფერში, ისღა დაგვრჩენია, რომ მადლობა გადაგიხადა სტუმრობისთვის. შემდეგ ნებისმიერი სიახლე, რაც კი გექნება, აუცილებლად გაჟღერდება ჩვენი ეთერის მეშვეობით. ახლა ჩვენ გველოდება სიმღერის პრემიერა. შეგიძლიათ ითხოვოთ თქვენთვის საყვარელი მომღერლის უახლესი ნამუშევარი, ნუცას წარმატება და ნუცას მსმენელს განსაკუთრებული წარმატება, იმიტომ რომ მართლაც მნიშვნელოვანია წლევანდელი წელი და იმედია წლევანდელი წელი ყველაფერს საუკეთესოს მოგვიტანს. კიდევ ერთხელ გილოცავთ შობა ახალ წელს და ბედნიერებას გისურვებთ.